დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის ბოლოს სტუმართან ერთად აფხაზეთის მთავრობის რეგიონალური მართვის საკითხებში მინისტრის მოადგილე ქალბატონი მანანა ანუა გახლავთ ჩვენთან გადაცემაში სასაუბროთ. მოგესალმებით ქალბატონო მანანა, დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან სტუდიაში მოგზანებისთვის. ქალბატონო მანანა, ჩვენ საუბრობთ 5 ივლისის კომანის ტრაგედიის შესახებ, მამა თქვენის იური ანუას, იგივე გიორგი ანუას სადა მამა ანდრია ყურაშვილის ისტორიაზე გვინდა ვისაუბროთ. ალბათ უფრო გავამახვილებთ იმ ისტორიებზე ყურადღებას, რომლებიც ჩვენმა მაყურებელმა ნაკლებად იცის. ქალბატონო მანანა, აი დღეს 4 ივლისს, ანუ დღეს ღამე იყო 93 წლის 4-ში ღამე, ანუ 5 ივლისით თარიღდება ისტორიაში აი ეს ტრაგედია. მე მინდა პირველი შეკითხვა დაგისაც, ვიდრე ისტორიებს მოუყვებოდით კონკრეტულს, რა ემოციასთან არის დაკავშირებული თქვენთვის ეს თარიღი? ეს არის ალბათ რა თქმა უნდა ტრაგედიის დღე, როცა თქვენ мама დაკარგეთ, თუმცა ამას ახლავს ორმაგად დიდი ემოცია, ალბათ სიამაყის გრძნობის, ხო? მე ალბათ არ ვცდები ამაში. აი როგორია 4 ივლისი, აი 4 და 5 ივლისი, როგორია თქვენთვის ემოციურად? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმები ტელემაყურებელსაც, მივესალმები. საერთოდ იცით, ეს კომანის ტრაგედია, ეს 4 5 ივლისი და მთლიანად ეს კომანის ტრაგედია, ეს იყო იმ დიდი ეროვნული ტრაგედიის სიმბოლო, რომელსაც ქართულ-აფხაზური დაპირისპირება ჰქვია და რომელიც არავითარ შემთხვევაში არ უნდა მომხდარიყო. იმდენად წმიდათა წმინდა, იმდენად სათუთია, იმდენად სიღრმისეული და ხელშეუხებელია ქართულ-აფხაზური ერთობის ფენომენი. და ამ ქართულ-აფხაზური ერთობის, ასე ვთქვათ, ჭრილში კიდევ უფრო იზრდება კომანის ტრაგედიის მნიშვნელობა, რამე თუ ის ცოცხალ მაგალითად იქცა აი ამ ერთობის, რომლის განსახიერება იყვნენ ქართველი დელმონოზონი მამა ანდრია ყურაშვილი და აფხაზი მამაჩემი იური გიორგი ანუა. იმათ შეძლეს ამ დაპირისპირებაზე კიდევ უფრო მაღლა დამდგარიყვნენ. იმათ დაიკავეს სწორი სულიერი პოზიცია, ანუ ეკლესიური პოზიცია, აი რომლის გადასახედიდან, რომლის თვალთახედვით ყოვლა დაუშვებელი იყო ეს დაპირისპირება და ეს უდიდესი დანაშაული იყო. და ეს თავისი მწამსის ერთგულნი დარჩნენ ბოლომდე და მოწამეობრივი აღსასრულიც მიიღეს. Ну, რა თქმა უნდა, ეს 4 და 5 ივლისი, ეს იყო ესეთი, იცით რა, ეს იყო ესეთი საშინელი დღეები. ანუ პირველი დღეები მაინც ყოველთვის, აი როდესაც ესეთი დატრიალდა მხელა ტრაგედია უკვე, არაფრის აღქმის უნარიც არ აგაკი მომენტში და მაგრამ აი мама ანდრია, აი ესეთ აი თქვა, აი ესეთ საშინელ ტრაგედიის დროსაც ინარჩუნებდა საოცარ სიმშვიდეს. დიახ. მაგი იყო თავის, იცით რა, სულიერი მოძღვარიც იყო ჩვენი, ამ ტაძრის სულიერი მოძღვარიც იყო და ამავე დროს ეს იყო პიროვნება, რომელმაც რაღაც უმაღლეს საფეხურს მიაღწია თავის სულიერ განვითარებაში და მასთან სიახლოვეს შენს გრძნობდი იგივე სიმშვიდეს, რომელსაც ფლობდა თვით мама ანდრია. დიახ, და აი мама ჩემი და мама ანდრიას ურთიერთობაც, აი მათი სიახლოვე ზუსტად ეგ სულიერობის ნიადაგზე იყო, სულიერობის საფუძველზე იყო. და ალბათ ის გზა, რომელიც გაიარა იური ანუა, ანუ იური ანუა ის იყო პიროვნება, რომელიც აფხაზი იყო, მაგრამ რომელსაც აბსოლუტურად ქართულ-აფხაზური თვითშეგნება ჰქონდა. მისთვის ქართველი და აფხაზი მარად ერთი ცნება იყო და აი ყველანაირი მცდელობა აი ამ ორი ერთიანი ორი ერის გახლეჩვის მას უდიდეს დანაშაულად მიაჩნდა. და ამას ქადაგებდა თავისი ცხოვრები, მას ყავდა უამრავი მეგობრები, თავისი სიყვარული და იმ ღვაწლით, ანუ იმ ტაძრის აშენები, თქვათ, მან რო ააშენა ტაძარი, აი წარწერები ტაძარზე, ხო, ქართულად, დიახ, ქართულად. თანაც რა დროს ეს, როცა ლაპარაკეთ? დიახ, დიახ, ეს იყო ისეთი დრო, როდესაც ეს იდევნებოდა, როდესაც ეს არ შეიძლებოდა, როდესაც ქართული დალაპარაკებიაც კი რაღაც უხერხულად ითვლებოდა და
ამ დროს ამ ადამიანმა ესე იგი, ნუ ესე იგი ეს იყო დენი ქართული ხატები იყო იქ. Იქ იყო დავით გარეჯელის ხატი, შუშანიკის ხატი და ყველგან იყო აი ეს ქართული წარწერებიდან ასომთავრული, რომ წაიკითხონო, იცოდნენო და მას ხანერად ვერც წარმოედგინე, მათ ორგანულად განუყოფელი იყო, ანუ მის იდენტობა ქართველობის გარეშე წარმოუდგენელი იყო. ქავტომანა იონე ნათლისმცემლის თავის მესამედ პოვნის ადგილზე, ხო? თუ არ ვცდები 1500 საფეხურიანი კიბე აგო, ხო? აი ამ შესახებაც რო გითხრათ. ასევე მე გადმოცემით ვიცი, რომ აი ეს ტერიტორია ცდილობდნენ ამ წმინდა ადგილას რაღაცა იმის გამო, რომ თითქოს ხალხი არ მისულიყო და არ ეცა თაყვანი წმინდა ადგილისთვის, გადაწყვიტეს რაღაცა ჭის ამოღება, ხო, და შემდეგ სახლებში ამოხეთქა წყალმა, იმიტომ რომ არ იყო ეს სწორად გათვლილი და მამამ ძალიან ბევრი მიწა ჩაყარა და ამოაშრო ეს ჭაობა. უფრო დაწვრილებით რომ მოგვიგებთ ამის შესახებ. საერთოდ ჩვენ პირველად ვთქვა კომანი, ჩვენ არ ვიცოდი, ჩვენ ცხოვრობდით სოხუმში და ეს კომანი ჩვენ შევიძინეთ აგარ როგორც აგარაკი. მაგრამ მე როდესაც გაირკვა რომ აქ არის მსოფლიო მნიშვნელობის სიწმინდეები, აი მამაჩემმა ეს გულთან ახლოს მიიტანა ეს და მე პატრიარქთან ჩვენ უწმინდესთან ძალიან დიდი მეგობრობა აკავშირებს ჩვენს ოჯახს. იქ მსახურობდა როგორც მიტროპოლიტი ინკლებში. დიახ, სოხუმიდან და რა თქმა უნდა მამაჩემი მივიდა უწმინდესთან და მოუყვა მის შესახებ და თავის გადაწყვეტილების შესახებ, რომ ის გააკეთებდა ყველაფერს იმისათვის, რომ ეს სიწმინდეები აღედგინა და რაღაცა წინვალი კომპლექსი სულიერი ყოფილიყო კომანში, ის მსოფლიო მნიშვნელობის დონის არის და აი თელი მსოფლიოსთვის ყველა მორწმუნე სათვის რო ყოფილი იყოს ეგ მისაწვდომელი აეროდრომის აშენებასაც კი აპირებდა კომანში და საბაგირო გზა სოხუმიდან კომანში რომ ყველა მოსული იყო კი და აი რაც ეხება წმინდა იოანე ნათლისმცემლის თავის მესამე პოვნის ადგილს ეს წმინდათა წმინდა ადგილი ყველა მორწმუნესთვის, ყველა მართლმადიდებელისთვის და იმყოფებოდა მთაზე რომ სადაც ასვლა ყველას კი ვერ შეეძლო და ამიტომ გადაწყვიტა მამაჩემმა რომ აეშენებინა 1500 საფეხურიანი კიბე, დიახ, რკინის კიბეა თავისი დასასვენებლებით, სადაც შეიძლება დაისვენო თუ დაიღალე და ну ის იყო ძალიან დიდი შეღავათი მორწმუნესათვის და ძალიან ის მონდომებულები იყვნენ, მე ძალიან ბევრი ჩამოდიოდა. Ну машин საბჭოთა კავშირის ტერიტორიიდან ყველა კუთხიდან ჩამოდიოდნენ. Да, წმინდა ვასილისკოს წყაროსთან კიდე, ესე იგი კომუნისტების დროს, იმისათვის რომ მორწმუნეებს არ ევლო ამ წმინდა ადგილას, აშენეს ეს წყალსაცავი, ძალიან დიდი, ხო, წყალსაცავი, ანუ თესაშენის აშენებას აპირებდნენ, მაგრამ მოხდა სასწაული. წყალმა, ესე იგი ვერ გამართეს ტექნიკურად, თქვათ იქ წყლის გაყვანა და წყალმა ამოხეთქა სახლებში, ოჯახებში. ამის შემდეგ მიტოვებული იყო ეს წყალსაცავი, დაჭაობდი, გაჩნდა ქვეწარმავლები და საშიშიც იყო, ერთქვა რა თქვა, მისვლა წმინდა ადგილზე, მაგრამ მაინც მიდიოდნენ მორწმუნეები. აი მაშინ გადაწყვიტა მამაჩემმა რომ ეს შეევსო და 10000-ობით მანქანა დაჭირდა მიწიცავზე რომ ეს ადგილი რომ შეევსო და იქაც აპირებდა პატარა ბაზილიკისებურ თავის ინტერვიუში ამბობს ერთ-ერთში აი იქ ეკლესიის აშენებას და აი ამ წმინდა ვასილისკოსთან დაკავშირებით კიდე ესეთი მომენტი იყო რომ მისი საფლავიც იქ ახლოს მდებარეობს მაგრამ ადგილი სადაც მდებარეობს წმინდა ვასილისკოს საფლავი იმყოფებოდა ერთ-ერთი მოსახლეს ბერძენი იყო. იმის ბოსტანზე უნდა გასულიყო და არავის არ უშვებდა. ამიტომ მამაჩემმა შეიძინა მისი სახლი ბოსტანი და იქაც აპირებდა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გეგმები ჰქონდა და ეს იცით, ანუ მისი ეროვნული თვითშეგნება იყო აყვანილი უფრო მაღალ რანგში, აი სულიერ თვითშეგნებაში. ანუ ეს ეკლესიურობა, ეს ჩვენი ფესვები, ეს ჩვენი ერთობა, იმდენად სიღრმისეულია, რომ აი ეს იყო უბრალოდ გამოვლინება, აი მისი წამსის, მისი ხედვის, მისი მსოფხედველობის და აი ნელ-ნელა მიდიოდა ტაძრის აშენებასთან ერთად ხდებოდა აი მისი სულიერი ტაძრის აშენება და აი ეს იყო ის გოლგოთაზე რომელზეც მაგი ავიდე, იგი ავიდა мама ანდრიასთან ერთად, мама ანდრიას შეწევნით, мама ანდრიას გვერდში დგომით და
ანუ ეს უკვე იყო ლოგიკური აღსასრული მისი ცხოვრების გზის, მაგრამ გზა, რომელიც მან დატოვა, ეს არის ის გზა, რომელზეც მე ვფიქრობ დღეს უნდა გაიაროს ქართველმაც და აფხაზმა. ეს არის მართლაც მაგალითი აი ამ ორი ადამიანისა, ქართველის და აფხაზის ურთიერთობის, აი ამ სულიერი ხედვი და როგორ თქვენ ზარეთ არაერთხელ და სხვანაირად ამის გარეშე წარმოუდგენელია ეს, ხო? ალბათ თითოეულ ჩვენგანისთვის უნდა იყოს ეს მაგალითი და სამომავლოდ ალბათ როგორც მერტინებებს ერთად ვიქნებით ისევ, ну ალბათ ამას გარკვეული დრო ჭირდება, მაგრამ ამ აი ამ მაგალითის გათვალისწინების გარეშე ეს მე ვფიქრობ, რომ შეუძლებელი იქნება. ქალბატონო მანანა, აი საინტერესოა, ვისაუბროთ და ჩვენ ძალიან საინტერესო ვიდეო კადრები გვაქვს მომზადებული. აი რამ დააკავშირა ეს ორი ადამიანი, მღვდელმონაზონი ქართველი ანდრია ყურაშვილი და აფხაზი იური ანუა ერთმანეთს, იმიტომ რომ მათ შორის ჩამოყალიბდა საოცარი სულიერი კავშირი. რამ გამოიწვია ეს ურთიერთობა და აი ეს მჭიდრო კავშირი? დიახ, აი мама ანდრია და мама ჩემის აი სულიერი ერთობა, რა თქმა უნდა, ეს იყო დაფუძნებული ერთ სულიერ ფასეულობებზე. ანუ ეს იყო ეკლესიური ხედვა, ეს იყო მართლმადიდებლური ხედვა. ეს იყო პოზიცია ჩვენი პატრიარქის, ეს ჩვენი ეკლესიის, ჩვენი პატრიარქის და აი ამ საფუძველზე მოხდა მათი დაახლოება და სულიერი შვილად, სულიერი შვილი იყო мама ანდრიას, мама ჩემი და სხვათა შორის იმ 5 ივლისს მოხდა мама ჩემის სტიქაროსნად კურთხევა. ზუსტად აი იმ დღეს мама ანდრიამ გადაწყვიტა, რომ мама ჩემი თქვათ ეკურთხებინა სტიქაროსნად და იპოდიაკონის ხარისხში წამეუბრივად უფლის წინაშე და იცით რა, მათ ერთად გაიარეს აი ეს მონაკვეთი და ეს იყო ისეთი მძიმე წუთები, ეს იყო ისეთი დაძაბული წუთები, როდესაც ყოველთვის იქ მეორე რეალობად იქცა. აბსოლუტურად მისაღებ რეალობად, აი როდესაც ჩვეულებრივ ცხოვრებაში სიკვდილი ხდება რაღაც ძალიან შორეული და ძალიან საშიში გეჩვენება, იმ მომენტში იმდენად რეალურია სიკვდილის საფრთხე, რომ მაგაზე კი არ ფიქრობ. თავარია, შენ უნდა გქონდეს სწორი პოზიცია. შენ რისთვის კვდები? ვისთვის კვდები? რაც არ დათმეს და სწორედ აი ამ პოზიციას. დიახ, დიახ, ეს იყო ზუსტად ის, ანუ ის რისთვისაც აღესრულნენ, თქვათ, мама ანდრია და იური გიორგიანო, ეს იყო ერთი, ეს იყო უფალი, ეს იყო სამშობლო. ქალბატონო მანანა, ჩვენ აი ძალიან კარგი საინტერესო და უნიკალური კადრები გვაქვს. სხვა შეიძლება მინდა აღვნიშნო, რომ იოანე ჭკადუამ მოგვაწოდა ეს მასალა, რისთვისაც მას კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდით. შეგვიძლია ვნახოთ ინტერვიუ мама ანდრია ყურაშვილის. დიახ. აი წმინდა ვასილის ქოს წყაროს არ ჩვენ დავართ. დიახ. აქვე დააშენდეს ბაზილიკა. გარდა ამისა უნდა აღსდგეს უფრო ცირე მასშტაბით ეკლესია ყოფილი, სადაც არის დასაფლავებული წმინდა ვასილისკა. დიახ. სამსართულიანი კორპუსი, რომელიც ეკავა ინვალიდების სახლს, გადმოგვცეს ჩვენ, მოდა ჩვენ უნდა აღვადგინოთ მაგი და უნდა, რა თქმა უნდა, როგორც სასტუმრო შენობა. როგორც სასტუმრო შენობა. აშენებულია იოანე ნათლისმცემლის მესამე თავის პოვნის ადგილზე, კიბე, სადაც ჰქონია დღეს მიბრძანდები თქვენ და იქნება მაგი გადაღებული. და მეურე ამ გეგმები, როგორც ხო მეუფე დავითმა კამანი უნდა გახდეს ერთ-ერთი სასულიერო ცენტრი ჩვენ მართლმადიდებელი ქართული ეკლესიისა. ეკლესიაში ვაქვს ესე იგი ესეთი აი წინასწარმეტყველება, არო ესე იგი ჩვენი, ну, საქართველოს ჩვენი ეკლესია უნდა ესე იგი დაძლიერდეს ბოლო დროს. ყველგან რო იქნება ესე იგი განდგომა ღვთისგან, აქ იქნება ესე იგი იდუღებს ასე რომ ვთქვათ ესეთი სამსახურებრივი ცხოვრება. ნაფტისახურება კიდე არ შესრულდება და ეს ასეთი ცხოვრება არ იქნება თუ შიდობა არ იქნება, რა თქმა უნდა, გარედან ასე რომ ჩვენ იმედი გვაქვს რომ ღვთისმხალობით ესე იგი ეს მოგვარდება. საოცარი კადრები ნახეთ. ქალბატონო, მე როგორც ვიცი, ისევ აფხაზმა თუ არ ვცდები 20 წლის შემდეგ, ხო, გაპონინათ მამის საფლავი. აი რომ მოგვიყვეთ ამის შესახებ და ასევე საინტერესო ალბათ ჩვენთვისაც და ტელემაყურებლებისთვის, რამდენად ხშირად გეძლევათ მამის საფლავზე მისვლის შესაძლებლობა, ან თუ გიფიქრია თქვათ ვისი საფლავის, მისი ნეშტის გადმოსვენებაზე საქართველოს თბილისში. აი რა მოგვიყვეთ ამ შესახებ? დიახ.
იცით რა საერთოდ ის აფხაზი ვინც გვაპოვნინა мама ჩემი საფლავი ეს არის იმ ერთი ბიჭთაგანი მე ადრე ყვებოდი მაგას რომ გამოვედი ერთ-ერთ პროფილის გადაცემაში ანუ ჩვენ გვიცავდა იქ წვეთ რო ვიყავით ხუთი აფხაზი ბიჭი და ეს იყო ერთი მათაგანი ბატალი ტარნავა ამ ტყვეობის პერიოდმა ისე დაგვაახლოვა ჩვენ ერთმანეთს ჩვენ ვიყავით ერთნაირად ვიყავით სიკტილის წინაშე ვიდექით და მათ ვისაუბრებოდი მე ხომ мама ანდრიას სამოსელი მეცვა იმიტომ რომ მეშინოდა რომ мама ანდრიას სამოსელი არ შეbilწულიყო არ შეbilწებინათ და ეს იყო ორი კაბა და ერთი ანაფორა და ისე მეკეთა თავსაფარი მონაზონივით და ამათ ვეგონე მე სისტრა მარია ასე მეძახნე სისტრა ვა ხრისტე მარია მე ვეუბნებოდი ტი ბრატ ვა ხრისტე ბატალდი ბრატ ვა ხრისტე ასტამურ და მე მეძახნენ ო ბარა სისტრა ვა ხრისტე მარია если придёт брат ва христе астамур скажи что брат ва христе батал на речку пошёл ანუ ძალიან თფილი ურთიერთობა ჩამოყალიბდა მაგრამ აი ამ ურთიერთობის ბირთვი ასე ვთქვათ ამ ურთიერთობის ანუ რის გარშემო ჩამოყალიბდა ეს იყო რა თქმა უნდა სულიერობა იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობდით ისინი მეუბნებოდნენ ჩვენო შიში გვიქრებაო სიკვდილის შიშიო აი გვავიწყდებაო თუ იგიბომბება თქვათ კომანი და როგორ ხტებაო ეს და რო უყვებოდი თქვათ აი ამ სულიერ ცხოვრებაზე წმინდა გიორგიზე სიწმინდეებზე გვეუბნებოდნენ რომ ჩვენთან ეღოველები ხადაგებდაო ძალიან ხშირათო და ჩვენ არ გაგვიგიაო ესეთი საუბარი ხო როგორ ესმისო და იმის შემდეგ აი ამ თქვა 52 დღიანი ტყვეობის შემდეგ აი ზუსტად ამ ბატალმა მე მომწერა წერილი რომელიც ჩემი ცხოვრების პერიოდში იყო ესეთი პერიოდი როდესაც მე 12 წელი ვიცხოვრე საპატრიარქოში პატრიარქის ლოცვა კურთხევით და ომის შემდეგ და იქ მომივიდა იქ წერილი სადაც ის ითხოვდა ნათლობას უნდოდა რომ მე ყოფილიყავი მისი ნათლია და ნუ რაღაც ვერ მოвахერხე იმ დროს წერილის პასუხის დაწერა რაღაც ძალიან ძიმე იყო ეს ყველაფერი უნდა გამეცნობიერებინა ყველაფერი უნდა დაალაგებული იყო ჩემში და მოინათლა ეს ბიჭი მაინც მომძებდა მაგ ადამიანმა მაინც დამიკავშირდა და მითხრა რომ მოინათლა და ნათლიებში მე მოხსენები ვარ როგორც ნათლია და ძალიან წუხდა აი მის გამო რომ ჩვენ არ ვიცოდით სად იყო мама ჩემის საფლავი ძალიან წუხდა და მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვისო რომ ეგ ვიპოვო და მართლაც აი 20 წლის თავი ანუ შარშან დაიწყო უკვე რაღაცა ინფორმაციამ გაჟონა რომ мама ჩემი იყო მოკლული იქვე ეკლესიასთან და წყაროსთან ახლოს წმინდა ვასილისკოს წყაროსთან და მერე მან დაწვრილებით მოგვიყვა ანუ მან მოძებნა ის პიროვნება რომელიც ესწრებოდა აი ამ ფაქტს და მოგვიყვა როგორ აწამეს мама ჩემი იმისათვის რომ მაგამ არა იყო იარაღი და არ იბრძოდა ქართველების წინააღმდეგ იმისათვის რომ ქონდა ქართული წარწერები ეკლესიაზე და როგორც მოღალატეთ რო ჩათვალეს და ესე აწამეს დიახდა მე ის ადგილი რო იპოვა თვითონ მივიდა იმ ადგილზე და მითხრა რომ მე არ მეგონაო მანენაო რომ მარტო მე მეგონა მარტო მე გეგულებოდი აქ ახლობლათო ანუ ის ბიჭებიო ვინც ჩვენთან ერთად იყო ყველანი ცოცხალიაო და კიდე ბატალიონი ან ის იმათი რაზმი რომელიც იყო და ძალიან დიდ პატის ქცემენო და ასე თქვი ჩამოვიდესო მანენაო და ჩვენ თუ როგორც თვითონ უნდაო თუნდა გადავასვენოთო თბილისიო თუნდა სადმე სხვაგან დავასაფლავოთო და იცით мама ჩემის პოზიცია იყო აი რაღაც ცოტა რამოდენიმე დღით ადრე სანამ დაიწყებოდა ხო ეს კომანდის ბრძოლები мама ჩემმა ინე თქვა რომ არავითარ შემთხვევაში რაც არ უნდა მოხდესო აფხაზეთიდან არ გადამასვენოთო არ გადამასვენოთო და ეგ უთხარი მე ბატალს მაგრამ მაინც დედა ჩემი არის მონოზონი დედა მარიამი საპატრიარქოშია და დედა მარიამა კითხა მის უწმინდესობას და იმან თქვა რომ ბძანა უწმინდესმა რომ ხელი არ ახლოთო დადგება დრო ჩვენ დავბრუნდებით აფხაზეთში და ჩვენ ორივე შევასვენებთო ტაძარში კარგია ამით დავასრულოთ მოდი ჩვენ საუბარი საწუხაროდ მე ძალიან ისე მოკლედ შეიძლება დილის გადაცემის ყოველბაზე ინვესტიციას ყოველფერ ცოტა ძიმემოსასმენი იყო მაგრამ
ეს არის ჩვენი რეალობა, ეს არის ჩვენი ისტორია, რომელიც მე ვფიქრობ, უნდა ვიცოდეთ და ეს უნდა გვახსოვდეს. უნდა გვახსოვდეს და მაშინ გაცილებით სხვა ვითარება უნდა გვახსოვდეს. ულებშიც და სხვა ვითარება იქნება ჩვენს. იმიტომ რომ ერთადერთი გზა, რომლითაც ჩვენ გადავრჩებით, ეს არის ერთად ყოფნის გზა. აუცილებლად. ანუ ერთმანეთის გარეშე ეს უკვე თვითგანადგურება იქნება. ეს უნდა აუცილებლად გავაცნობიეროთ და ყველაფერი ერი და ბერი უნდა გაერთიანდეს ამაში. და მამა თქვენის აფხაზიური ანუასა და ქართველი ღვთელმონაზონის ანდრია ყურაშვილის ეს ძმობის მაგალითი არ არის ორი პიროვნების ძმობის მაგალითი. ეს არის ქართველების და აფხაზების მეგობრობის და რაც არ უნდა მოინდომონ გარეშე ძალება ამ ფესვებს ვერასოდეს ვერ ამოშლიან და ამოძირკავენ. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ მანანა, ესეთი საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ ჩვენთვისაც ძალიან წარმატებებს გისურვებთ და ფარალიანდ დიდი მადლობა. გისურვებთ აფხაზეთში ოდესღაც. აუცილებლად დააგხვდები შესაფერისად, როგორც мама ჩემშვენო და. დიდი მადლობა, ღმერთმაინდა. დიდი მადლობა. შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს აფხაზეთის მთავრობის რეგიონალური მართვის საკითხებში მინისტრის მოადგილე, ქალბატონი მანანა ანუა გახდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში.